მოგესალმებით, ბით მიმდინარე კვირის პირველ ქალების ნარატივს ვიწყებთ. მე მარია მიზორია ვარ და მომდევნო ერთი საათის განმავლობაში თქვენთან ერთად საინტერესო სტუმრებს უმასპინძებ. ნახოთ გადაცემის ანონსი რამდენიმე წუთში კი პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. საქმიან კვირას და ორშაბათი დღის დასაწყის ქალების ნარატივით ვაგრძელებთ და BMG-ს გამორჩეულ ტელეპროექტში. 10 ივნის 11:30-ზე უმასპინძლობთ თინათინ გოგუაძეს და მაკა მახათაძეს. გადაადგილების თავისუფლება ადამიანის ერთ-ერთი ფუნდამენტური მოთხოვნილებაა, რომლის დაკმაყოფილებაც ხშირ შემთხვევაში დაკავშირებულია კომპლექსურ და დამღლელ ბიუროკრატიულ პროცესებთან. სწორედ მსგავსი პროცესების გასამარტივებლად შეიქმნა e-consul-ი, კომპანია, რომელიც უკვე 3 წელი აქვს საუკეთესო სამომხმარებლო გამოცდილებას და მოგზაურებს თავაზობს ინოვაციურ სავიზო სერვისს, რომელ ქვეყნებთან გვჭირდება საქართველოს მოქალაქეებს ვიზა და საჩეგვიძლია ვიმოგზაუროთ უვიზოდ. როგორია ვიზის გაცემის სტატისტიკა და როგორ ნაწილდება მწვანე ბარათის გათამაშების შედეგები. ამ და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე ქალების ნარატივში ციფრული პლატფორმა e-consul-ის თანადამფუძნებელი და დირექტორი თინათინ გოგუაძე გაგვესაუბრება. IT აკადემიას სტეპმა კიდევ ერთი ახალი მიმართულება დაიმატა და პირველად საქართველოში ტექნოლოგიური საშუალო სკოლა გახსნა. სკოლის პრიორიტეტია საბუნებისმეტყველო მეცნიერებებისა და თანამედროვე ტექნოლოგიების გაღრმავებული და ინტეგრირებული სწავლება. საშუალო საფეხურზე მოსწავლეს შესაძლებლობა ექნება აირჩიოს პროფესია გრაფიკული დიზაინის ან პროგრამირების მიმართულებით და სკოლის ატესტატთან ერთად აიღოს საერთაშორისო პირსონ სერტიფიკატის სერტიფიკატი. სიახლე შესახებ ქალების ნარატივში IT აკადემიას სტეპინ საქართველოს ფილიალის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი მაკა მახათაძე მოგვიყვება. სიახლეებით ქალი მეწარმეების შესახებ და მათი საქმიანი ისტორიებით ყოველ სამუშაო დღეს ზუსტად 11:30-ზე BMG-ს პირდაპირ ეთერში ტელეგადაცემა, რომელიც არ უნდა გამოგვჩეთ. ქალების ნარატივი. ყოველწლიურად აქტუალობას არ კარგავს მოგზაურობასთან დაკავშირებული შეკითხვები. ზაფხულის დადგომასთან კი ამ თემით კიდევ უფრო მეტი ადამიანი ინტერესდება. სად გჭირდება ვიზა? პირიქით, სად შეგვიძლია ვიზოთ გადაადგილება? რა პროცესია ვიზის აღება და რა უნდა გავითვალისწინოთ ამ დროს? ყველა ამ და სხვა თქვენთვის საინტერესო შეკითხვებს e-consul-ი პასუხობს, კომპანია, რომელიც სავიზო საკითხებთან დაკავშირებულ ყველა სერვისს თავაზობს მომხმარებელს. რას მოიცავს e-consul-ის საქმიანობა, რა სერვისებია ყველაზე მოთხოვნადი? ამ და სხვა თემებზე საუბარს თინათინ გოგუაძესთან, e-consul-ის თანადამფუძნებელთან ვაგრძელებ. თინათინ, მოგესალმებით და მადლობა თქვენი დროისთვის. მადლობა თქვენი მოწვევისთვის, მოგესალმები თქვენს მაყურებელს. თინათინ, უპირველესად საუბარი მინდა დავიწყოთ ზოგადად e-consul-ის იდეით, რომელიც პანდემიის პერიოდს უკავშირდება. როგორ გაჩნდა e-consul-ის იდეა და რა საჭიროება დაინახეთ იმ დროისთვის ბაზარზე? კი, COVID პანდემიამ დაგვანახა რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანისთვის ერთ-ერთი ფუნდამენტური მოთხოვნილება, გადაადგილების თავისუფლება. და სწორედ მაშინ, როდესაც რეგულაციები წამში ერთხელ იცვლებოდა ხოლმე საქართველოს მოქალაქეებისთვის, დაიწყეთ ინფორმაციის გავრცელება და გაზიარება, რომ ქვეყანაში შეგვეძლო COVID-ის შეზღუდვებით შესვლა, რომელში არ შეგვეძლო, რომელი ქვეყანა რას მოითხოვდა და ასე შემდეგ. სწორედ აქედან წამოვიდა e-consul-ის იდეაც და ეს რეგულაციები უკვე შემდეგ გადავიტანეთ ვიზებში და ახლა ვცდილობთ გავუმარტივოთ ადამიანებს სავიზო პროცესები, რომელიც არის საკმაოდ კომპლექსური და შრომატევადი. კი ბატონო, ამ 3 წლის თავზე რა არის ის სერვისები, რაც შეიკრა უკვე კომპანიის გარშემო და ვისაუბროთ გუნდის წევრებსაც, უკვე რამდენი ადამიანი აწვდის მომხმარებელს ამ მნიშვნელოვან სერვისებს? ამ ეტაპზე ვართ 23 და ახლა 23 თანამშრომელი, გვაქვს სხვადასხვა დეპარტამენტები, ვემსახურებით და ვცდილობთ გავუმარტივოთ როგორც ტურისტული, ანუ არასაიმიგრაციო, ასევე საიმიგრაციო ვიზის კატეგორიების პროცესები. და გვაქვს კიდევ, რადგანაც ჩვენი ციფრული პლატფორმა არის e-consul-ი, 5 სერვისი, სადაც ონლაინვე შეუძლია განაცხადი გააკეთოს და ონლაინ ვიზა აიღოს ჩვენივე პლატფორმიდან. ანუ გამოიმარტივოს ეს ყველა პროცესი დროშით, უფრო მარტივად დამზადოს. კი ბატონო, მაინტერესებს მომხმარებლები, ვინ არიან თქვენი მომხმარებლები? ძირითადად რა სეგმენტზეა გათვლილი e-consul-ის მომსახურება, როგორ ნაწილდება ეს? თავიდანვე რა იყო მიზანი, როდესაც ბაზარზე გამოჩნდით, რა მომხმარებლებს გააკეთეთ? კი, ვცდილობდით, რომ ძირითადად არის მოგზაურების მსურველები.
და ეს არის ადამიანები, რომლებიც რომელსაც დრო არ აქვს იმისთვის, რომ ეს ბიუროკრატია გაიაროს და არის ძირითადად საქმიანი ვიზიტები და არიან ადამიანები, რომლებიც ცდილობენ, რომ ამ შევსების დროს რაიმე შეცდომა არ დაუშვან, ან ენის ბარიერი აქვთ უბრალოდ, იმიტომ რომ ძირითადად უმეტეს შემთხვევაში ინგლისურ ენაზე არის ხოლმე ეს აპლიკაციები, დოკუმენტების წარდგენა და ზუსტად ამ პროცესებში ვეხმარებით ჩვენს მოხალისეებს დაინტერესებულ პირს. კი, ვიზების კატეგორიებთან და ფორმებთან დაკავშირებით აუცილებლად მინდა დავაფიქსირო ინფორმაცია, სულ არსებობს ხუთი ფორმა ვიზის, ეს არის უვიზო მიმოსვლა, რასაც ჩვენ ვიზა ფრის ვეძახით, რაც საქართველოს მოქალაქეებს გვაქვს 92 ქვეყანაში. არსებობს კიდევ ვიზა ონ არაივალ, ეს არის ვიზის ფორმა, როდესაც შენ ამა თუ იმ ქვეყანაში ჩადიხარ და ადგილზე ან საიმიგრაციო სამსახური ან გაძლევს ვიზას, მაგალითად ესეთი არის საქართველოს მოქალაქეებისთვის ეგვიპტე პირობითად. გვაქვს კიდე ETA, ეს არის გამარტივებული სამოგზაურო ავტორიზაცია, რომელიც საქართველოს მოქალაქეების ორ ქვეყანაში გვაქვს. არსებობს მეოთხე კატეგორია, ეს არის ონლაინ ვიზა, სადაც საქართველოს მოქალაქეებს 24 ქვეყანაში გვჭირდება, რომ ონლაინ განაცხადი გავაკეთოთ, ონლაინ აპლიკაცია შევავსოთ და ონლაინ ავტვირთოთ ეს დოკუმენტები და ამის შემდეგ ვიღებთ საკონსულო იღებს გადაწყვეტილებას და გვიგზავნის ონლაინ ვიზას და მაგალითად ესეთი საქართველოს მოქალაქეებისთვის არის ავსტრალიის ვიზა და ბოლო მეხუთე კატეგორიებად ფორმებად რომ დავყო, ეს არის ვიზა required sticker ვიზა, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს გვჭირდება 79 ქვეყანაში მოგზაურობისთვის. ანუ თუ განაცხადი არ გავაკეთეთ და საკონსულომ ჩვენ არ მოგცა ეს ჩაკრული sticker ვიზა, ისე ვერ მიმოგზაურებთ ამ ქვეყანაში. შეიძლება ხე ბევრი ქვეყანა დავასახელე, მაგალითად ანუ რაოდენობრივად უფრო მეტია ქვეყნების ჩამი, ვიდრე ხო, იმიტომ არის როგორ იცი, მაგალითად ეგვიპტე გადის როგორც on arrival ვიზის კატეგორიაში, ასევე ვიზა ფრის კატეგორიაში, იმიტომ რომ თუ მაგალითად კონკრეტულ ტერიტორიაზე მივემგზავრებით, იქ ვიზა არ გჭირდება ეგვიპტის კონკრეტულ ადგილას, მაგრამ თუ სხვა ადგილას უნდა გადავადგილდეთ, მაშინ on arrival ვიზა გჭირდება აუცილებლად. აი სინგაპურს აქვს კიდევ ესეთი, შეგვიძლია ავიღოთ როგორც sticker ვიზა, ასევე ელექტრონული online ვიზა. ხო, და ამიტომ ესე განაცხადა საქართველოს მოქალაქეებისთვის. და თვითონ კატეგორიებს რაც შეეხება, არსებობს საიმიგრაციო ვიზის კატეგორიები და არასაიმიგრაციო ვიზის კატეგორიები, რომელშიც ჩაშლილი არის მეტი ტიპები, აი ტურისტული ვიზა, skill worker-ების ვიზა, ინვესტორის ვიზა, საქმიანი ვიზიტი და ასე შემდეგ. კი ბატონო, რადგან ახლა თქვენ საუბრობთ ვიზების კატეგორიებთან დაკავშირებით, მინდა კიდევ ერთხელ მაყურებელს გავმარტოთ, სად შეგვიძლია ქართველებს ვიმოგზაუროთ უბრალოდ რამდენ ქვეყანასთან უვიზოთ, რამდენ ქვეყანასთან ვიზით და ასევე საინტერესოა რომელ ქვეყნის ეს თქვათ რომელი ქვეყანა გვიწესებს ყველაზე მკაცრ პირობებს ზოგადად თავარ სირთულებს ადვაწყდებით ხოლმე საქართველოს მოქალაქეები. კი, როგორც აღნიშნე 92 ქვეყანაში ვიზა არ გჭირდება და უვიზო მიმოსვლა გვაქვს. Ну, თუ არ ჩავთვლით ვიზა on arrival-ით ასე თუ ისე მარტივი არის, გამარტივებული ფორმა არის ვიზის, იმიტომ რომ უვიზოდ მიფრინავ და როცა უკვე ჩაქრინდები ქვეყანაში, ადგილზე იღებ ვიზას და ესეც მარტივი არის. რა შეეხება, ხო, ეს რიცხვები არის ესეთი დიდი, 45 ვართ პასპორტის ინდექსის მიხედვით, სიაში, რომელიც ანუ სიძლიერის მიხედვით და საკმაოდ კარგია და ეს ყველაფერი გამარტივა უვიზო მიმოსვლამ შენგენის წევრ ქვეყნებში. 2015 წლის სტატისტიკას თუ მოვიშველიებ, სადღაც 100,000-ზე მეტმა საქართველოს მოქალაქემ გააკეთა განაცხადი შენგენის ქვეყნებში, რომ მოგზაურა. აქედან 12% იყო უარი, დანარჩენი ყველას დაუკმაყოფილეს და თუ ეხლა წელს 2023 წლის სტატისტიკას გადავხედავთ, სადღაც 6,000-ზე ცოტა მეტმა ადამიანმა გააკეთა შენგენის წევრ ქვეყნებში მოგზაურობისთვის განაცხადი და აქედან სადღაც 19% იყო უარი დანარჩენი დაკმაყოფილდა. ძირითადად ისინი იყო სტუდენტური ვიზები, საქმიანი სამუშაო ვიზები და ასე შემდეგ. წლების განმავლობაში, აი მაგალითად 2015 წლის სტატისტიკას რომ მივუბრუნდე, ამ ქვეყნებიდან, შენგენის წევრ ქვეყნებიდან ყველაზე მეტი მოთხოვნა ქონდა საქართველოს
მოქალაქეები ყველაზე ხშირად უფრო მოგზაურობდნენ გერმანია, ნიდერლანდები და საბერძნეთი. სხვა ქვეყნებს რა გადავიდეთ, დიდი ბრიტანეთი, მაგალითად, დიდი ბრიტანეთის სტატისტიკა 2023 წელს საქართველოს მოქალაქეები, რომლებმაც სურვილი გამოხატეს ვიზის აპლიკაციები შეავსეს, 80% დაუკმაყოფილდა და 80%-მა მიიღო ვიზა და მეზობელ ქვეყნებს რა დავედაროთ და გავიაროთ, მეოთხე ადგილზე ვართ მეზობელ ქვეყნებში ვიზის გაცემით. დიდი ბრიტანეთის საკონსულომ გას 86% იყო დადებითი პასუხები აზერბაიჯანის მოქალაქეებისთვის, 85 სომხეთი, 82 იყო თურქეთი და 80% საქართველოს მოქალაქეები. კი ბატონო, რას შეხოთ ამერიკას? აუცილებლად ძალიან აქტუალურია. მით უფრო მწვანე ბარათის პირობებში, მათ შორის ვიზის მიღმაც მწვანე ბარათზეც მიდავისაუბროთ. ვისაუბროთ ჯერ ეს თქო სავიზო პოლიტიკაზე. სავიზო პოლიტიკა 2023 წელს სტატისტიკებს რომ გადავხედოთ, საქართველოს ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვიტყვი მხოლოდ B კატეგორია, B ტიპის ვიზა, ეს არის ვიზიტი, როდესაც შენ მიდიხარ ამერიკის შეერთებულ შტატებში ან სამგზავროდ ტურისტული მიზნით, ან ოჯახის წევრთან ვიზიტი, ან სამედიცინო გამგზავრების მიზანი გაქვს, ან საქმიანი რაღაც შეხვედრები გაქვს მოკლევადიანი და შემდეგ ბრუნდები, ეს არის B კატეგორიის ტიპის ვიზა. 2023 წელს 12,007 განაცხადი იყო შესული აპლიკანტი, აქედან 51% დაუდასტურეს ვიზა და 49% დაახლოებით იყო ვიზა, რომელიც საკმაოდ კარგი არის. რამდენ ძარდია ეს მაჩვენებელი, როგორც მოდადებით პასუხს წლებთან ერთად თქვენი დაკვირვებით? კი, 36% იყო წინა წლებთან შედარებით. Ну თუ არ ჩავთვლით COVID პანდემიას, COVID პანდემიის დროს ისედაც ძალიან ცოტა ადამიანი მით უმეტეს B კატეგორიის ვიზებზე საერთოდ ჩაკეტილი იყო ვიზის გაცემა და ამიტომ. კი ბატონო, მწვანე ბარათზე აუცილებლად ვისაუბრებთ, თუმცა მანამდე მინდა გითხოთ, თქვენ ვიზების ტიპებზე საუბრობდით, მათ შორის სასწავლო ვიზა, სამუშაო ვიზა, ამ ორთან დაკავშირებით მინდა მიმოვიხილოთ თითოეულს, რა სირთულეები ახლავს, რას აქცევენ ყურადღებას და ვიტყოდ სასწავლო ვიზით. აქ რა უნდა გაითვალისწინოს აპლიკანტმა, რა შემთხვევაში არის ხოლმე ხშირად დადებითი პასუხი, რა შემთხვევაში უარყოფითი პასუხი, რა პროცედურაა ეს? კი, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის საკონსულო, რა თქმა უნდა, მოთხოვნილ დოკუმენტებთან ჩამ ის რაც ითხოვს და სტანდარტულია general, ანუ რაც უნდა წარადგინო საკონსულოში, ამასთან ერთად სტუდენტი უნდა აკმაყოფილებდეს და უზიარებდეს საკონსულოს ყველაზე მნიშვნელოვანს, ეს არის როცა მიდის ამა თუ იმ ქვეყანაში სასწავლებლად, სწავლის დასრულების შემდეგ ამ ცოდნას როგორ გამოიყენებს თავის ქვეყანაში, ანუ strong-თა ის ჭიდრო კავშირი რა ექნება, ანუ რო დაბრუნდება, რას გააკეთებს თავის ქვეყანაში, ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი. საკონსულოები ყოველთვის ცდილობს რომ ასეთი ტიპები დააკმაყოფილოს, რა თქმა უნდა, კი, და მაქსიმალურად მეტი სტუდენტური ვიზა გასცეს და უარი არ თქვას. Ну, არის გამონაკლისი შემთხვევები, როდესაც რაღაც კატეგორიას ან თუნდაც ფინანსურ მაჩვენებელს რაღაცას ვერ აკმაყოფილებ, ან ის უნივერსიტეტი სადაც მიდიხარ არ არის ზუსტად ისეთი, რაც რისი შერჩევა შენ გინდოდა, ან ასე შემდეგ. რა შეხება სამუშაო ვიზებს, აქ რა კრიტერიუმებია? კი, სამუშაო ვიზები სხვადასხვა კატეგორიებს, ტიპებს გამიხილავ. არსებობს skill worker-ები, ანუ კრიტიკ, ესე იგი სპეციალური უნარების მქონე ადამიანებისთვის ვიზის კატეგორია, სადაც თუ კი ამ კატეგორიას ფლობ, გაქვს სამსახურეობრივი შეთავაზება და აკმაყოფილებ მინიმალურ ის სამსახური აკმაყოფილებს მინიმალურ სახელფასო ზღვარს, შეიძლება კვალიფიკაციაც მოითხოვს ამა თუ იმ ქვეყანა, ამ კატეგორიის ვიზაზე შეგიძლია განაცხადდეს გაკეთება. და ესეთი არის 28 ქვეყანა, რომელსაც მსგავსი ტიპის ვიზებზე შეგიძლია გააკეთო განაცხადი. არსებობს კიდევ სტარტაპ ვიზიტო, სტარტაპ ვიზები, რომლებიც ზუსტად რაღაც ინოვაციური 30 ქვეყანას აქვს მსგავსი ტიპის ვიზა. უნდა აკმაყოფილებდე, ანუ ქონდეს ინოვაციური იდეა, ბიზნეს გეგმა, რომელიც მორგებულია ზუსტად იმ ბაზრის ანალიზზე, რომელ ქვეყანაშიც უნდა შეხვიდე და ეკონომიკაზე ზეგავლენა უნდა იყოს აუცილებლად ამ ბიზნეს გეგმაში ასახული და ნუ ინვესტიციის გარკვეული რაოდენობა. არის რამდენიმე ქვეყანა, 5 ქვეყანა თუ სწორად მახსოვს, რომელიც ინვესტიციის მინიმალური ზღვარი არ აქვს.
და არსებობს კიდევ ინვესტორის ვიზები და ინვესტორის ვიზებს რაც შეეხება ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი აქ არის მინიმალური საინვესტიციო თანხა რაც უნდა შეიტანო ამ ქვეყანაში ინვესტიციის დასაწყებად თითოეულ ამ კატეგორიას კარგი და ბენეფიტი რაც აქვს არის ამ ქვეყანაში შეგიძლია იმუშაო, ანუ ნუ რა თქმა უნდა სტარტაპი შენ სტარტაპ კომპანიაში უნდა იმუშაო. ანუ ფაქტობრივად გაქვს რეზიდენტობის უფლება, მუშაობის უფლება და სიკეთე არის ამ ვიზის რომ შენი ოჯახის წევრების საყვანე შესაძლებლობაც გაქვს ამ ქვეყანაში. კი ბატონო, რადგან წვანე ბარათი ცვახსენეთ, აუცილებლად მინდა ამაზეც ვისაუბროთ, მით უფრო აქტუალური ახალხან დამთავრდა გათამაშების შედეგებიც გამოვლინდა. იკონსოლის ჭრილში რამდად იზრდება ხოლმე მომართვიანობა მწვანე ბარათთან დაკავშირებულ სერვისებთან მიმართებით, ეს საინტერესო და როგორ ნაწილდება ზოგადად შედეგები ამის ესე ვთქვათ უფრო ვრცლად მიმოხილვა. აი ისევ საქართველოს მოქალაქეებზე ვისაუბრებ. ეხლა 2023 წელს გამოიმარჯვა 2071-მა განაცხადმა საქართველოს მოქალაქეებმა, რომელთა პროცესი ჯერ არ დასრულებულა, ანუ ვიზის განაცხადა, ანუ როგორ გითხრა, დივილოთარიშ, ანუ diversity ამ პროგრამაში მონაწილეობა და მოგება არნიშნავს, რომ აუცილებლად აი ამ ვიზას მიიღებ. პროცესი ჯერ არ დასრულებულა და 2024 წლის 30 სექტემბერს არის სრულდება ფისკალური წელი და მაშინ გვექნება სრული სტატისტიკა. თუმცა წინა წლების სტატისტიკას რო გადავხედო, მაგალითად 2022 წელს 1290-მა საქართველოს მოქალაქემ აიღო მწვანე ბარათი, რომლებიც სავარაუდოდ უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებში გადავიდნენ საცხოვრებლად და თვითონ მომართვიანობა საქართველოს, აი 2020 წელს მაგალითად საქართველოს მოქალაქეს მსურველი, ანუ განაცხადი შეავსო 151.700 ადამიანამდე, რომელიც საკმაოდ დიდი რიცხვია. სადღაც აი რომ არ შემ ზუსტად ვერ გეტყვით წლების ჭრილში არ განანაწილებული, მაგრამ საშუალოდ 1% არის მსურველთა, ანუ ვინც განაცხადი გააკეთა, მათი 1%-ის რაოდენობა ხო, ვინც იგებს. კი ბატონო, რას ნიშნავს მწვანე ბარათი, მინდა გავაკეთოთ ისე ვთქვათ რეკომენდაციების სახით, როგორ ვიქცევით მას შემდეგ, რაც მოვიგებთ მწვანე ბარათს, უკვე რა პროცესები იწყება, თუნდაც ბიუროკრატიულ ნაწილში. კი, თვითონ მწვანე ბარათს ვეძახით, იმიტომ რომ ის რეზიდენტ ბარათი, რომელიც ამერიკის შეერთებულ გასცემს ცნობილია ეგრეთ წოდებული მწვანე ბარათის დასახელებით, ამას ქვია გათამაშება რეალურად, diversity lottery, და ამ გათამაშებაში შეუძლია გამონაკლისი ქვეყნების გარდა ყველა ქვეყნის ქვეყანაში დაბადებულს და ყველა ქვეყნის მოქალაქეს. გამონაკლისები არის ბოლო 5 წლის მანძილზე ჯამური რაოდენობა მიგრაციის არ უნდა იყოს, არ უნდა აღემატებოდეს 55000 ადამიანზე მეტს. და ნუ საქართველო ჯერჯერობით არ არის ამ ლიმიტში და საქართველოს მოქალაქეებს წელსაც შეუძლია 2024 წლის ოქტომბრის თვეში მიიღოს მონაწილეობა. 2020 ესე იგი ყოველი თვის ოქტომბერში, ოქტომბრის თვეში ხდება განაცხადის შევსება. მომდევნო წლის მაისის თვეში, 7 მაისს უმეტეს შემთხვევაში, მაისის დასაწყისში იგებ პასუხს, მოიგე თუ არა და შემდეგ აქვს დაახლოებით 1 წელი პროცესი იმისთვის, რომ ხომ ნამდვილად გინდა, ხომ ნამდვილად შეყოლა ოჯახის წევრს უნდა განაცხადდეს, ანუ აპლიკაცია საიმიგრაციო განაცხადი DS-260 ივსება და აგროვებ მოთხოვნილ დოკუმენტებს, რაც არის ძირითადად ჯანმრთელობის დამადასტურებელი აცრების შესახებ დოკუმენტი, ნუ რა თქმა უნდა ყველა ოჯახის წევრის დაბადების მოწმობები, პასპორტები და ისეთი დოკუმენტები, განათლება. განათლება არის ყველაზე ერთ-ერთი იმისთვის, რომ მწვანე ბარათში მონაწილეობა მიიღო, ორ-დორი რამეს უნდა აკმაყოფილებდე. ერთი არის, რომ უნდა შედიოდე ამ ქვეყნების ჩამონათვალში, ვისაც შეუძლია და უფლება აქვს მიიღოს მონაწილეობა, და მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის, უნდა კონდეს სრული განათლება. ანუ 12 ეხლანდელი ჩვენი 12 კლასი სრულად უნდა კონდეს დამთავრებული და ატესტატს უნდა ფლობდე.
Kibatano, minda chinetan uvizomi mosasat sheve khot ak ra rekomendatsiebs gasemt, visaubrob tim vadebze, ra vaditat svrtseldeba, radgan es uvizomi moso aris konkretul dghebtan dakavshebit, tumtsa gzeladian viziti shemtkhovashi sasavlo, mimartulebit stavlis mimartulebit tu mogzaurobis mimartulebit tu khangzlivat samushao vizitis parglebshi gvchirdeba mains viza, esets mishnoa. Ki, qola kveqanas aqs ai rogorc gitkharit. Tu საუბრობთ არასაიმიგრაციო ვიზის კატეგორიებზე და შემდეგ ტიპებზე, თუ ჩვენ მივდივართ დროებით, ცოტა ხნით, დასასვენებლად მეგობართან ვიზიტისთვის, ან მოკლე სასწავლოვი, მაგალითად ენის კურსების შემსწავლელი, თუ ამ ქვეყანასთან გვაქვს უვიზო მიმოსვლა და ვჯდებით ზუსტად იმ კატეგორიაში, შეგვიძლია უვიზოთ ჩავიდეთ, მაგალითად შეხვედრები ვაწარმოოთ ბიზნეს საქმიანობისთვის და ჩამოვიდეთ, დაბრუნდეთ. ყველა ქვეყანას აქვს შეთანხმებიდან გამომდინარე, ჩვენ ორ ქვეყანაში რა შეთანხმებაც განხორციელდა ამის მიხედვით. ძირითადად არის ხოლმე 180 დღის მანძილზე 90 დღე შეგიძლია გაჩერდე ამა თუ იმ ქვეყანაში. Ну, არ უფრო ლოიალურია მაგალითად მეზობელ ქვეყნებთან, მაგალითად შეგვიძლია რაღაც წლის ჭრილში უფრო მეტი დღე გავჩერდეთ, მაგალითად თურქეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი. სომხეთთან ჩვენ გვაქვს ID ბარათით, ეგ ეწოდებული ჩვენი პირადობის მოწმობა, რასაც ეძახით, ID ბარათით შეგვიძლია მაგალითად სომხეთში ვიმოგზაუროთ პასპორტის გარეშე, თურქეთში ვიმოგზაუროთ ავროდ, ну, უკრაინასთანაც ქონდა ეს მიმოსვლა. როგორც ახმელეთ თუ ასევე საჰაერო გადაადგილება. კი ბატონო. მინდა მოგზაურებისთვისაც გავცეთ რეკომენდაციები. სამოგზაურო პერიოდი ახლოვდება, ზაფხული განსაკუთრებით აქტიურია ამ მიმართულებით და ხშირია პასპორტის დაკარგვის შემთხვევებიც. ამ დროს როგორ ვიქცევით? მითუმეტეს მაშინ, როდესაც ჩვენი ესე ვთქვათ გაფრენის და ჩვენს ქვეყანაში დაბრუნების პერიოდი ახლოვდება. Да შეზღუდულები ვართ დროში. კი, კი. ორ ნიშნულოვან საკითხზე გამომახვილებ ყურადღებას. ერთი ფაქტს მოგიყვებით, როგორი გამოცდილებები გვაქვს პასპორტის არ ვერპოვნის თან დაკავშირებით. ერთი არის, როცა მაგალითად შემთხვევები ქონია, როცა მშობელს გაურეცხავს პასპორტი. არის ძაღლმა შემიჭამა, ბავშვმა დამიხატა, ყავა გადამესხა, აეროპორტში დავკარგე, ან ვერ უპოულობ, არ ვიცი სად არის და ამიტომ აქ შემიძლია რეკომენდაცია გავცე და ყოველას ვთხოვო, რომ მოგზაურობის ისტორიას განსაკუთრებით ის ქვეყნები, რომლებთანაც გვაქვს ჯერ კიდევ სტიკერ ვიზები და მოგვეთხოვება სტიკერ ვიზის აღება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი მოგზაურობის ისტორიები სადმე შევინახოთ. ელექტრონულად მაინც დასკანერებული ვერსია, ფოტომასალები მაგალითად აი ამ პასპორტის, იმიტომ რომ ნებისმიერ კი საქართველოში არსებობს ესეთი ორგანო, მომსახურების აგენტო, რომელიც გასცემს საზღვრის კვეთის ისტორიას, მაგრამ იქ არ წერია სად იყავი, იქ წერია მხოლოდ რომ დატოვე ქვეყანა, შემოხვედი ქვეყანაში, დატოვე ქვეყანა, შემოხვედი ქვეყანაში. მაგრამ არ წერია იქ ვიზა აიღე, გქონდა რომელ ქვეყანაში წახვედი და ასე შემდეგ. ამიტომ ჩემი რეკომენდაცია და თხოვნა იქნება ყველასთან, რომ ეს მოგზაურობის ისტორიები, ბეჭდები, შესვლა გამოსვლის ვიზები, ყველაფერი დასკანერებული ონლაინ ვერსია შენახული ქონდეთ ან ფოტომასალა მაინც ამ ვიზების, რომ შემდეგ ამ 79 ქვეყნის ვიზების აღება გაგიმარტივდეთ. ეხლა რაც შეიძლება, როცა დავკარგეთ პასპორტი და ვარ საზღვარგარეთ ან საქართველოში, რას ვაკეთებთ? Ну, ერთი არის, როდესაც საქართველოში თუ დავკარგეთ, იუსტიციის სახლს მიმართავთ და განუცხადებთ, რომ პასპორტი დავკარგეთ და გვინდა ახალი პასპორტის აღება, თუმცა მანამდე საქართველოში დაიკარგება პასპორტი თუ საზღვარგარეთ, მნიშვნელოვანია, რომ აუცილებლად შესაბამისი პოლიცია ჩააყენოთ თუ მოპარულია ან დაკარგვის შემთხვევაში, რომ ოქმი შედგეს და ეს ოქმიც გქონდეთ თან ყოველთვის. კიდევ არის, თუ კი მაგალითად საზღვარგარეთ იქ არსებულ საკონსულო საქართველოს წარმომადგენლობას მიმართოთ და ისინი მოგცემენ დროებით სამოგზაურო დოკუმენტს, რითიც საქართველოში დაბრუნდებით. არსებობს კიდევ მინდობილობის საფუძველზე შეგიძლია მინდობილობა გაუკეთონ ნებისმიერ სრულწლოვან ადამიანს და მან გააკეთოს შენს ნაცვლად საქართველოში პასპორტი, ოღონდ თუ ბიომეტრიული პასპორტი გქონდა აქამდე აღებული. ანუ თუ შენი ბიომეტრიული მონაცემები არის ასახული იუსტიციის სახლში და მინდობილობის საფუძველზე მოიკითხოს და გამოგეგზავნოს. და კიდევ არსებობს ესეთი ვარიანტიც, რომ
იმ ქვეყანაში, სადაც დაკარგე პასპორტი, იმ ქვეყანაში არსებულმა საკონსულომ გააკეთოს განაცხადი და მოგცეს არა დროებითი, არამედ ჩვეულებრივი პასპორტი, რომელიც უბრალოდ დროში 45 დღეს ჭირდება, თუ სწორად მახსოვს მსგავსი პასპორტის მიღებას. კი ბატონო, სწორედ ასე უნდა მეკითხა, რამდენად მოქნილია ეს პროცესი დროში, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში რომ საზღვარგარეთ ყოფილა პირი და დაუკარგავს და რამდენიმე საათში აქვს ფრენა ამ დროს. ზუსტად დროებითი სამოგზაურო დოკუმენტი, რომელზეც მე ვისაუბრე, რომელზეც გასცემს იმ ქვეყანაში არსებული საქართველოს წარმომადგენლობა, საკონსულო დეპარტამენტი, ზუსტად გაჩნიათ რომ ქალაქში ხარ, ხო, გადაადგილებასაც აქვს მშოლენ, თუმცა ჩვენი კონსულები საკმაოდ სწრაფად აგვარებენ ამ საკითხს, რომ თავის ქვეყნის მოქალაქე არ დარჩეს საქართველოში დაბრუნების გარეშე. კი ბატონო. თინათი, საუბრის ბოლოს მინდა გითხრათ იკონსულის გეგმები, რა გეგმები აქვს კომპანიას? ჩვენ საქართველოში ასე საკმაოდ უკვე თითქმის ყველა გვიცნობს. ყველა სერვის ფარავთ. კი, ყველა სერვის ფარავთ და გვაქვს გეგმები, რომ რამდენიმე ქვეყანაში უკვე იკონსულ იმ ქვეყნის წარმომადგენლობაც ვიყოთ, რომელსაც ალბათ უკვე მალე თუ გაქვთ უკვე გადაწყვეტილი ეს ქვეყნები, რა მიმართულებით გეგმავთ? ეს არის ინტერვიუ. ორი უკვე ვიცით, ეს არის უზბეკეთი და ამერიკის შეერთებული შტატები და კიდევ ორზე ვმუშაობთ და ალბათ შე თქვენ გადაწყვეტილი. კი ბატონო, აუცილებლად უნდა გავაჩვენოთ, სერვისები იქნება უცვლელი, ხო? მიქაც უბრალოდ დამოკიდ ეხლა ამ ეტაპზე საქართველოს მოქალაქეებს ვემსახურებით მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში, მათ შორის გერმანია, ამერიკა, კანადა, დიდი ბრიტანეთი, ევროპის სხვადასხვა ქვეყნები, აზიის ქვეყნები, სადაც საქართველოს მოქალაქეებზე გავწევთ სერვისებს. თუმცა ჩვენ საუბრობთ ახლა, როცა იმ ქვეყანაში არსებულ მოქალაქეებსაც მოემსახურებით. და ეს რა დროის პერიოდში იგეგმება თუ გაქვთ? უახლოეს პერიოდში. კი ბატონო. თინათი, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო ამბების გაზიარებისთვის, განსაკუთრებით მოგზაურობისთვის, ეს ბოლო რეკომენდაციები განსაკუთრებით მომეწონა და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ ადამიანს გამოადგება. მადლობა კიდევ ერთხელ, წარმატებები და ვიტოვებთ იმეც, რომ აუცილებლად ჩვენ ეთერში გააჟღერებთ გაფართოებასთან დაკავშირებით ინფორმაციას. მადლობა კიდევ ერთხელ. თინათინ გოგუაძე ინკონსულის თანადამფუძნებელი სტუმრობდა ქალების ნარატივში. გადაცემაში რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში IT აკადემია STEP საქართველოს დამფუძნებელი კამახაცაძე უნდა შემოგვერდეს, ასე რომ დაგველოდით. პირველად საქართველოში ტექნოლოგიური საშუალო სკოლა გაიხსნა. იდეის ავტორი კი IT აკადემია STEP-ია, რომელიც ქვეყანაში ტექნოლოგიური მიმართულების პოპულარიზაციას და განვითარებას ცდილობს. სკოლას ძალიან სასარგებლო და საინტერესო კონცეფცია აქვს. მისი მთავარი მიზანი საბუნებისმეტყველო მეცნიერებებისა და თანამედროვე ტექნოლოგიების გახრმავებული და ინტეგრირებული სწავლება. მსოფლიოს მასშტაბით ტექ ტალანტებზე მოთხოვნა რომ ზარდია, ეს ვიცით, ამას ემატება საკმაოდ მაღალი ანაზღაურება და განვითარების უწყვეტი შესაძლებლობა. ხოდა ამ ფონზე ტექნოლოგიების სკოლის ასაკიდანვე შესწავლა ძალიან მნიშვნელოვანია. IT აკადემია STEP-ის საშუალო სკოლაზე საუბარს მის დამფუძნებელთან მაკა მახათაძესთან ვაგრძელებთ. მოგესალმებით მაკა და მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით, მადლობა რომ დაინტერესდით და მოგვიწვიეთ თქვენთან სტუდიაში. კი ბატონო. ცხადია, სიახლით დავიწყებთ. ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი აქვს ჩვენთვის მოსაყვალი IT აკადემია STEP-ს. საიდან გაჩნდა უპირველესად მინდა გითხოთ სკოლის შექმნის იდეა? უკვე სკოლის ასაკიდანვე ეს თქო ტექნოლოგიური საგნების მიმართულებების სწავლების იდეა მოზარდებისთვის. მადლობა. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ უკვე საქართველოს ბაზარზე ვართ 2016 წლიდან და უკვე საკმაოდ გამოცდილება დაგვიგროვდა და ეს საჭიროებაც დავინახეთ, რაც დღესდღეობით საქართველოში დგას და რის წინაშე თქვა თუ საქართველოს დგას გამოწევა. ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ რატომაც არ უნდა გაგვეხსნა და არ უნდა შემოვსულიყავით ზოგადი განათლების ჭრილშიც. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ გვაქვს არაფორმალური განათლება და სხვადასხვა საკობრივი ჯგუფისთვის ტრენინგები და ვიფიქრეთ, რომ კიდევ ერთი სიახლით შემოვსულიყავით ბაზარზე და გაგვეხსნა კერძო სკოლა საშუალო და საბაზო მიმართულებით, რომელიც მოიცავს ხალხისთვის გამარტავრო, ეს არის მე-7 კლასიდან მე-12 კლასის ჩათვლით. ნებისმიერ საფეხურზე, ნებისმიერ კლასში შეუძლიათ რომ მოვიდნენ და დაიწყონ ჩვენთან სწავლა. გარდა ტექნოლოგიების მიმართულებით გაძლიერებული მხარისა, ასევე გვაქვს ზოგადი ზუსტი მეცნიერებების მიმართულებით გაძლიერებული, განსაკუთრებით ქიმია, ბიოლოგია, ფიზიკის მიმართულებით
devert halxas kausam rogum ganzakutrebit mishnolovani aris es im ახალგაზრდებისთვის, ვისაც უნდა რა ვთქვათ, ბიოინჟინერიის მიმართულებით, გენური ინჟინერიის, სამედიცინო მიმართულებით განვითარდეს და შეიძინოს პროფესია, ან და უბრალოდ დარჩეს ტექნოლოგიებში და დაეუფლოს ორ პროფესიას, ეს არის პროგრამირება ან გრაფიკული დიზაინის მიმართულებით. კი ბატონო, დღის განმავლობაში რამდენი საათი მიმდინარეობს სწავლება და საინტერესო რამდენ, ასე ვთქვათ, მოზარძია გათვლილი სკოლა? ამ ეტაპზე სკოლა არის 240 ბავშვზე გათვლილი, რადგან ეს ყველაფერი ხდება ჩვენს არსებულ ინფრასტრუქტურაში და საშუალებას გვაძლევს მხოლოდ 240 ბავშვი მივიღოთ პირველ ეტაპზე და სასწავლო საათები იქნება დილის 9 საათიდან 4 საათამდე. ამავე დროს კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ არავინ არ უნდა შეშინდეს, თქვათ ის საბაზო ცოდნა თუ არა აქვს ტექნოლოგიებში, ნულოვანი ცოდნით შეუძლიათ რომ მოვიდნენ. კი, და მე-7 კლასიდან მე-9 კლასის ჩათვლით ვასწავლეთ ტექნოლოგიების შესახებ აბსოლუტურად ყველაფერს, ბავშვები გამოცდიან თუ რა არის ელექტროინჟინერია, რა არის რობოტოტექნიკა, პროგრამირებას შეეხებიან, 3D გრაფიკას, 3D პრინტინგს და შემდეგ უკვე მე-10 მე-12 კლასში მათ აქვთ საშუალება რომ აერჩიონ უკვე უშუალოდ პროფესია და სკოლასთან ერთად დაეუფლონ პროფესიას პროგრამირების ან კომპიუტერული დიზაინის მიმართულებით და სკოლის ატესტატთან ერთად აიღონ პირსან სერტიფიკატი, საერთაშორისო სერტიფიკატი, რომელიც დაადასტურებს მათ კვალიფიკაციას და მათი ხილვადობა გაიზრდება მთელი მსოფლიო მასშტაბით. კი ბატონო, ის ნიშნავს იმას, რომ ასე ვთქვათ, 12 კლასის დასრულების შემდეგ ადამიანმა, რომელმაც ეს სკოლა გაიარა, უკვე მზად არის დასაქმებისთვისაც, ხომ? კი, აქ დავძენ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის როდესაც სკოლას ამთავრებს ადამიანი, რომ მას ჰქონდეს მოქნილი უნარები, რომელიც შრომის ბაზარზე დასაქმებისთვის დასჭირდება. მათ როგორიც არის კომუნიკაცია, კრიტიკული აზროვნება, კოლაბორაცია, გუნდური მუშაობა, უნდა იყოს გუნდური მოთამაშე აუცილებლად. ამ უნარებს ჩვენ თვითონ სწავლების პროცესში განვითარებთ და ასევე პრაქტიკულ სამუშაოებზე განივითარებენ, ვთქვათ, სიმულაციებს გააკეთებენ რაღაც რეალური პროექტების და შეიძლება იმ გამოცდილებას, რომელიც მათ უკვე სამსახურში დასჭირდებათ და გამოადგებათ. კი ბატონო, დაწყებულია უკვე მიღების პროცესი, ასე ვთქვათ, პირველი ნაკადი, პირველი მიღების პროცესი. როგორია მოთხოვნა, მინდა ამაზე ვისაუბროთ, რამდენად წამოვიდა ინტერესი სკოლის მოსწავლეების მხრიდან და მათ შორის მშობლების მხრიდან, მისთან ბავშვებს ეს შესაძლებლობა. მადლობა ამ კითხვისთვის. 1 ივნისიდან ჩვენ უკვე გავხსენით მიღება, დაწყებული არის. რა პერიოდამდე გაგრძელდება ეს ეცოდება? გაგრძელდება 10 სექტემბრამდე. რადგან ეს თავისი იურიდიული პროცესები აქვს 10 სექტემბრის შემდეგ უკვე გართულდება თვითონ მობილობის პროცესი, თუმცა სწავლის დაწყების შემდეგაც ნებისმიერ დროს შეეძლებათ რომ ნებისმიერ ეტაპზე წლის ნებისმიერ მონაკვეთში გარდა მე-12 კლასისა გადმოვიდნენ ჩვენ სკოლაში. ბავშვების ინტერესი და აღფრთოვანება არ შემიძლია რომ დავმალო, რადგანაც რომ მოდიან იმდენად განსაკუთრებული გარემო ხდებათ, არასტანდარტული გარემო, ტექნოლოგიურ გარემოში ხდებიან, რომ იქიდან წასვლა არ უნდათ და შესაბამისად მშობლებიც ძალიან კმაყოფილები არიან. კი ბატონო, სწავლის ღირებულებასაც მინდა შევეხოთ. რა ღირს ტექნოლოგიურ საშუალო სკოლაში სწავლა? ზოგადად ფასი გვაქვს გამოყვანილი, ეღირება დაახლოებით 6000 ევროს ეკვივალენტი წელწადში, თუმცა აქვე მინდა დავძინო, რომ პირველი მერცხლებისთვის, ვინც პირველ წელს გადაწყვიტავენ, რომ ჩააბარებს და მოვა ჩვენ სკოლაში, მათთვის იქნება განსაკუთრებული ფასდაკლება და 5000 ევროს ეკვივალენტად იქნება მთელი სწავლების ეტაპზე დასრულებამდე. ეს ძალიან კარგი შეთავაზება, ასე ვთქვათ, პირველი მერცხლებისთვის. პირველი მერცხლებისთვის, დიახ. რამდენი ადამიანია უკვე გუნდში და ვინ არიან ეს ადამიანები, ვინც ის პროფესიონალები, ვინც მოსწავლეების განათლებაზე იზრუნებენ? გუნდში არის ადმინისტრაციულ ნაწილში თვითონ ჩვენი გამოცდილი კადრები, ვინც ზოგადად აკადემიაში ყავს დასაქმებული და აქ უზარმაზარი არმია არის, მაგრამ აქედან სკოლაზე იმუშავებს რაღაც 20 ადამიანი, რაც შეეხება თვითონ აკადემიურ კოლექტივს, ყავს საუკეთესო პედაგოგები არჩეული, ამავე დროს
მინდა დავძინო რომ ამ პედაგოგებს აქვთ ასევე დიდი გამოცდილება რომ ბავშვებს დაეხმარონ აბიტურიენტობის პროცესში მოემზადონ თვითონ საუნივერსიტეტო მისაღები გამოცდებისთვისაც ეროვნული გამოცდებისთვის ამიტომ პარალელურად ასევე სკოლასთან მე-12 კლასში ისინი გაივლიან აბიტურ კურსებსაც რომელიც მათ უფრო გაუადვილებთ რომ მაღალი ქულებით აიღონ გრანტები და ჩააბარონ ნებისმიერ უნივერსიტეტში ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია. აუცილებლად უნდა ვთქვა, სად მდებარეობს სკოლა? ტერიტორიულად სკოლა არის ჩვენი ტრადიციული ადგილი, საიტი აკადემიას ტიპის შენობაში. ვართ ერთ წოდებული შანხაის ტერიტორიაზე, ალექსანდრე ყაზბეგის 34 34 B-ში. და დევის თხოვდის უყალას რომ შეუძლიათ თუნდაც ისე მოვიდნე ჩვენთან დასათვალიერებლად და ნახონ გარემო და გაეცნონ და შეიგრძნონ ის არა ფორმალური გარემო რომელიც რეალურად დღესდღეობით საქართველოში არსად ძალიან ნაკლებ სკოლაში თუ სკოლაში ან დასასწავლ დაწესებულებაში ხდებათ რადგან ჩვენ გვაქვს ისეთი კონცეფცია რომ ნებისმიერი სტუდენტი თუ მოსწავლე ჩვენთან თავს დაგრძელებს როგორც საკუთარ სახლში და მისთვის სწავლების პროცესი უნდა იყოს სიამოვნება შემეცნებითი და სწავლაკეთებით კიდევ მას აძლევს ძალიან ბევრ საინტერესო და უსაზღვრო საშუალებებს რომელიც მათ აი უკეთეგანო სივრცეში გაიყვანს რომელიც აი რეალურად აძლევს ამას ტექნოლოგიები და ტექნოლოგიური სამყარო კი ბატონო, IT აკადემიას ტიპის ასე თქვა შედეგებზეც მინდა ვისაუბროთ. რა არის მთავარი შედეგები, რასაც აკადემია მიაღწია ამ წლების განმავლობაში საქართველოს ბაზარზე და სიახლეები აუცილებლად. რა სიახლეებია აკადემიაში? მადლობა. წელს ძალიან დიდი რაოდენობა გვყავდა კურსდამთავრებულების და ვამაყობთ, რომ ჩვენი კურსდამთავრებულების თითქმის 80% ყველა დასაქმებული არის იმ პროცესში, როდესაც ასრულებენ სწავლას. მეორე ყველაზე დიდი მიღწევა, რაც მინდა რომ აღვნიშნო, არის ის, რომ აკადემიის ბაზაზე გავაკეთეთ სატესტირების და საგამოცდო ცენტრი, საერთაშორისო პირსონ სერტიფიკატის ოფიციალური საგამოცდო ცენტრი, რომლის საშუალებითაც ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს გარდა თქვა ჩვენი სტუდენტებისა შეუძლია რომ მოვიდეს ვინც ტექნოლოგიებში მოღვაწეობს და აიღონ საერთაშორისო სერტიფიკატი ჩააბარონ გამოცდები ინგლისურ ენაზე არის გამოცდები თვითონ საერთაშორისო გამოცდებია და მათი კვალიფიკაციის დამადასტურებელი სერტიფიკატი და დიპლომი ზოგიერთ შემთხვევაში უშუალოდ წარმოებლებისგან მიიღონ მაგალითად აქვე დავწენ რომ მათ შეუძლიათ რაღაც 30-ზე მეტი მიმართულებით ისეთი როგორიც არის ნებისმიერი პროგრამირების ენაში დიზაინის მიმართულებით ადობის საერთაშორისო სერტიფიკატი ასევე ავტოკადის საერთაშორისო სერტიფიკატი მეტას მიმართულებით არის ყველაზე კარგი სიახლე რომ მარკეტოლოგებს ციფრული მარკეტინგის სპეციალისტებს ვისაც უნდა რომ და ჰქონდეს დამადასტურებელი საბუთი და მათი ხილვადობა მთელი მსოფლიო მასშტაბით გაიზარდოს შეუძლიათ რომ მოვიდნენ და აბარონ მეტას საერთაშორისო გამოცდა და აიღონ მეტას სერტიფიკატი. ეს შესაძლებლობა უკვე აქვთ, ხო? ეს შესაძლებლობა უკვე აქვთ. აქ მე მინდა დავწინო რომ ის სტუდენტები, ვინც ჩვენთან სწავლობენ, ამ საგამოცდო ვაუჩერებს ჩვენგან საჩუქრად იღებენ. ზოგადად ეს ვაუჩერები ფასიანი არის. ეს საერთაშორისო სტანდარტი არის და სერტიფიკატი აწესებს მის ღირებულებას, დიახ, ჩვენი სტუდენტებისთვის და ასევე მოსწავლეებისთვის ეს სერტიფიკატები, სასერტიფიკატო ვაუჩერები იქნება საჩუქრად. კი ბატონო, საუბრის ბოლოს მინდა გითხოთ გეგმები, როგორც სტეპ აკადემიის მიმართულებით, ასევე სკოლის მიმართულებით. ამბიციური გეგმები გვაქვს, რა თქმა უნდა, სკოლის ჭრილში ის არის, რომ წარმატებით დავიწყოთ სასწავლო პროცესი, პირველი სასწავლო წელი, კი. აკადემიის ჭრილში კი გვინდა რომ რაც შეიძლება ბევრი საერთაშორისო სერტიფიცირებული სპეციალისტი გამოუვათ, რომ ვთქვათ, ჩვენც შევძლოთ სოფლიო შრომით ბაზარზე, რომ ჩვენი სიტყვა ვთქვათ. და ამავე დროს კიდევ ერთი პატარა სიახლე, რომელიც არის რეგიონალური განვითარების მიმართულებით, თელავში ჩვენი ფილიალი გავაფართოვეთ. ახალ სახლში გადავედით, ესე ვთქვათ.
ახალ ოფისში და გვინდა რომ იქაც ამბიციური გეგმებით მთელი კახეთის რეგიონი ავიღოთ და გამოვაცოცხლოთ და დავნერგოთ ის თანამედროვე ტექნოლოგიები, რაც დღეს არის ყველაზე ტრენდული და მოთხოვნადი. კი. კახეთი რა პრინციპით შეიძლება რომ დედარის მაღალი ზოგადად რეგიონში მოთხოვნა ტექნოლოგიურ მიმართულებებზე? ზოგადად ყველა რეგიონში ასე თუ ისე არის ტექნოლოგიურ მიმართულებებზე დიდი მოთხოვნა, თავიდან ამას თავისი ისტორია აქვს კახეთი, რატომ შეიქმნა, რატომ ავარჩიეთ, იმიტომ რომ უფრო ახლოს არის ცოტა გადაადგილებისთვის და დასატესტად იმის როგორი არის თქვა რეგიონალური ფილიალის მართვა, გამოგვეცა და ჩვენი თავი და ამავე დროს თქვა ნახე უმეტესობა კოლეგების, ვინც თბილისში ყავს დასაქმებული კახეთიდან არიან და სანაცნობო წრეც იქ უფრო ქონდა და ადვილი იყო იქ რომ დაგვეწყო. თუმცა მინდა ვთქვა რომ საკმაოდ კარგ შედეგებზე მივედით ამ ოფიციტაც თელავში და ძალიან დიდი გამოხმაურება და ინტერესი არის განსაკუთრებით ბავშვების მხრიდან და რეგიონსაც უნდა რომ გამოვაცოცხლოთ და ძალიან საჭირო არის რეგიონალური განვითარების. შემდეგი რეგიონი რომელი იქნება თუ გაქვთ გადაწყვეტილი? ჯერ არ გვაქვს გადაწყვეტილი, კიდევ ერთი წელი უყურებთ თელავს და შემდეგ უკვე გამოვაცხადებთ თუ რა მიმართულებით წავალთ, ალბათ უფრო ეს დასავლეთის მიმართულებით ავიღებთ ახლა შემდეგს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მაკა გადაცემაში სტუმრობისთვის, თქვენი დროისთვის და ამ მნიშვნელოვანი სიახლესთვის, რომელიც გაუზიარეთ ახლა მაყურებელს. დიდი მადლობა. მადლობა და დავიტოვებთ იმეც, რომ ხშირად იქნებით ჩვენი სტუმარი, მათ შორის სკოლის, ასე ვთქვათ, პირველადი შედეგების შესაჭამად. დიდი მადლობა. მადლობა კიდევ ერთ. წარმატებები. ვაგრძელებთ ქვეყნის IT სექტორზე საუბარს. საქართველოს IT სექტორში შემოსავლები და ანაზღაურება რეკორდულ ნიშნულზეა. რა რისკებს აჩენს ეს და როგორია პოტენციალი სიუჟეტში? გიყვებით, ამით კი დღევანდელი გადაცემა დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით. სიუჟეტი შემდგომ BMG TV-ს ეთერ საქმის კურსი გააგრძელებს. გალტენ თაგარტის უახლესი კვლევის თანახმად საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიების სექტორი 2022 წლიდან მოყოლებული საქართველოსი ყველაზე სწრაფად მზარდი დარგია. ანგარიშის მიხედვით აღნიშნული მოცემულობა ძირითადად IT მიმართულების რდით არის განპირობებული. IT სექტორის ბრუნვა 2023 წელს დაახლოებით 2 მილიარდ 400 მილიონ ლარამდე გაიზარდა. მიზეზებზე საუბრისას გალტენ თაგარტში განმარტავენ, რომ სექტორის ზრდა სპიცი საგადასახადო შეღავათებმა მისცა. 2022 წლის შემდეგ კი ზრდის განმაპირობებელი ერთ-ერთი ფაქტორი საერთაშორისო კომპანიებისა და IT სპეციალისტების საქართველოში რელოკაცია გახდა. საინვესტიციო ბანკის კვლევიდან ირკვევა ისიც, რომ სექტორის შემოსავლებს მიღმა მზარდია ანაზღაურებაც. IT სექტორში დასაქმებულთა ხელფასი 2021 წელთან შედარებით 2023 წელს გაორმაგდა და 6940 ლარის შეადგინა. ეს თანხა კი ბიზნეს სექტორის საშუალო მაჩვენებელს 3.5-ჯერ აღემატება. 2017 წლიდან დღემდე 2023 წლამდე სექტორის შემოსავლები დაახლოებით 14-ჯერ არის გაზრდილი, რაც რამდენიმე ძირითად ფაქტორს უკავშირდება. ერთი ეს არის 2020 წლიდან საგადასახადო შეღავათების შემოღება საერთაშორისო IT სტატუსის მქონე IT კომპანიების მიმართ, რამაც მნიშვნელოვნად გაზარდა ქვეყანაში საერთაშორისო კომპანიების შემოდინება, და მეორე ეს არის 2022 წელს რუსეთ-უკრაინის ომის შემდეგ ქვეყანაში IT სპეციალისტების და კომპანიების შემოსვლა. ბაზარზე მოთხოვნა გაიზარდა, შესაბამისად მოთხოვნის დასთან ერთად ხელფასებიც გაიზარდა. მოგესწრებათ, ჩვენი შრომითი ბაზარი არის საკმაოდ იყო ყოველ შემთხვევაში საკმაოდ პატარა, თუმცა დღეს პოზიტიური ტენდენცია შეინიშნება. მე უფრო მეტი და მეტი ადამიანი სწავლობს ახალ პროფესიად IT მიმართულებას. მნიშვნელოვანი ის არის, რომ დასავლეთში მოთხოვნა კლავაც მაღალი და კლავაც დეფიციტი. ანუ როგორც ექსპერტები ვარაუდობენ, გლობალურად კიდე 2-3 წელი ეს ტენდენცია იქნება შენარჩუნებული. საქართველოს IT სექტორი ძირითადად ექსპორტზე არის ორიენტირებული, რომლის მოცულობა 2023 წელს 892 მილიონი დოლარი შეადგინა. საინფორმაციო ტექნოლოგიების ინდუსტრიის ექსპორტის უდიდესი ნაწილი გაწეულ მომსახურებაზე მოდის. გალტენ თაგარტის კვლევის თანახმად 2023 წელს მომსახურების ყველაზე დიდი ნაწილი ამერიკის შეერთებულ შტატებში, დიდ ბრიტანეთსა და მალტაში გავყიდეთ. სპეციალისტების შეფასებით გლობალურად IT სერვისებზე მზარდი მოთხოვნა და ჯერჯერობით მასთან დისბალანსში მყოფი ოდება საქართველოსთვის საექსპორტო მოცულობების ზრდისა და შესაბამისად IT სექტორიდან კიდევ უფრო დიდი შემოსავლის გენერირების პერსპექტივას აჩენს. თუმცა ამ მოცემულობის კვალდაკვალ ჩნდება რისკი, რაც ქვეყნიდან კვალიფიციური კადრების, მათ შორის ადგილობრივი ტალანტების გადინებას უკავშირდება.
როგორც IT კომპანიებს თან ინტერვიუებიდან გამოჩნდა, ისინი თარგის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან გამოწვევად მიიჩნევენ კვალიფიციური მუშახელის ნაკლებობას, განსაკუთრებით ქართულ მუშახელში და ეს ნაკლებობა კიდე უფრო შესამჩნევი გახდება თუ ქვეყნიდან მოხდება IT სპეციალისტების გადინება. გარდა მუშახელისა, IT კომპანიები მეორე მნიშვნელოვან გამოწვევად ასახელებენ ინტერნეტის დაბალ სიჩქარეს და დაბალ ხარისხიან ინტერნეტს. ხშირ შემთხვევაში ბევრი და ბევრი ადამიანი მიდის საზღვარგარეთ და აღარ რჩება საქართველოში. ჩვენი მიზანია, რომ შევინარჩუნოთ ეს ადამიანები საქართველოში, არ მოხდეს მათი გადინება და მათი შენარჩუნებით ასევე გავზარდოთ საქართველოს ადგილობრივი ტალანტი. როგორც IT სფეროს წარმომადგენლები განმარტავენ, ქვეყანა ჯერჯერობით საკუთარ დამოუკიდებელ პროდუქტს არ აწარმოებს და ჩვენი სერვისი და პროდუქტი არის შუალედური რგოლი იმ პროექტებისთვის, რომლებსაც პროგრამულ აუთსორსინგზე მომუშავებს სრული დასაძლური კომპანიები ახორციელებენ. მათი მხრიდან მზარდი მოთხოვნის მიუხედავად საქართველოში ამ კომპანიების ყოფნა არ ყოფნა ახლა საკითხავი სწორედ ეს არის. როგორც ინდუსტრიაში განმარტავენ, ქართული ოცნების მიერ მიღებული რუსული კანონი, შექმნილი პოლიტიკური კრიზისი, დესტაბილიზაცია და დასავლეთიდან მომდინარე გამოხმაურება ქმნის იმის რეალურ საფრთხეს, რომ ამ კომპანიებმა საქართველოსთან თანამშრომლობაზე უარი თქვან. არასტაბილურობას ქმნის ის, რომ არავის არ უნდა სანქცირებული ქვეყნების ზონასთან ურთიერთობა, იმიტომ რომ გაუთვლელია რისკები. დღეს შეიძლება ეს იყოს სავიზო სანქციები, ხოლო შეიძლება იყოს კიდე რა სხვა ტიპის სანქციები. ამის კარგი მაგალითია იგივე ბელორუსი რო ავიღოთ, სადაც 20-23-მდე საკმაოდ წარმატებულად ვითარდებოდა IT სექტორი. არჩევნების შემდეგ დაიწყო რეჟიმის გამკაცრება, უფრო ავტოკრატიისკენ გადაიხარა, შესაბამისად გაჩნდა უკვე პრესი, საპასუხო პრესია, თქვა და სანქციები ევროკავშირისგან და დასავლეთ ამერიკისგან, რამაც ინტერესი, ასე ვთქვათ, შეამცირა მკვეთრად და ბერმა უბრალოდ დატოვა. არდა წერის კითხვები უფრო არის, ვიდრე რაც ასიფებდნენ სხვანაირად. მაგრამ ასევე, რა თქმა უნდა, მე წერან აღვნიშნე, რომ ინვესტიციებთან დაკავშირებით და სტარტაპების დაფინანსებასთან დაკავშირებით, ამ კითხვებს უკვე იმიტომ ავენო, განსაზღვრა თავი სამაულო ნაბიჯები. ნუ მეტეობით, ასე ვთქვათ, ფიქრობენ ამ ყველაფერზე. რა გავლენა ექნება რუსულ კანონს ქვეყნის IT ინდუსტრიაზე, ამას დრო გუჩვენებს, თუმცა ამ კანონის მიღმაც არსებობს არაერთი რისკი, რაც მსოფლიო ბაზრისთვის საქართველოს მიმზიდველობას უკავშირდება. რისკებზე საუბრისას სპეციალისტები ამბობენ იმასაც, რომ გლობალური კონკურენციის ფონზე საქართველოს კონკურენტული უპირატესობა გამოკვეთილი არ აქვს და საერთაშორისო ბაზრისთვის არც მდგრადი და უნიკალური შეთავაზებებით გამოირჩევით. დარგის წარმომადგენლების თქმით, იმისთვის, რომ საქართველოს ინოვაციების გლობალურ მიწოდების ჩაჩვი ადგილი დაიკავოს, მნიშვნელოვანია გრძელვადიან სტრატეგიაში ვიპოვოთ ტექნოლოგიური ნიშა და შევქმნათ ინოვაციური პროფილი, რომლის მითვისებასაც პოტენციური კონკურენტი ბაზრები მარტივად ვერ შეძლებენ.